მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ასტროლოგიურ მოვლენაზე, ქირონის გადასვლაზე კურო ზოდიაქოს ნიშანში. ქირონი ეს არის ჩვენი შინაგანი ჭრილობის ადგილი, სადაც ყველაზე მეტად გვტკივა, მაგრამ სწორედ იქ იმალება ჩვენი სიბრძნე და ჩვენი განკურნების ძალაც. კურო ეს არის ჩვენი თვითშეფასება, ეს არის ჩვენი ფინანსური, მატერიალური უსაფრთხოება, ეს არის ჩვენი სხეული და ჯანმრთელობა და ასევე სიამოვნების მიღების უნარი. რა თქმა უნდა, სიყვარული საკუთარი თავის მიმართ. ის, რასაც ცხოვრებაში ნამდვილად ფასეულად მივიჩნევთ, ეს არის კუროს ენერგიები. ყველასთან დასვავს იმ კითხვას, რა არის ჩვენი შრომა. რამდენად ვაფასებთ საკუთარ თავს, რატომ მეშინია დანაკარგების. ეს ტრანზიტი ბევრისთვის ძველი ტკივილების ამოტივტივება იქნება, მაგრამ სწორედ ამის შემდეგ იწყება ნამდვილი განკურნება. ისაც ქირონის მობრუნება გაქვთ დაახლოებით 49 წლიდან 51 წლის ასაკში. ეს არის პერიოდი, როდესაც ცხოვრება გვეკითხება, რას ატარებდი მთელი ცხოვრება და რისგან გინდა განთავისუფლდე ამ დროს. შეიძლება დასრულდეს ბევრთან პარტნიორული ურთიერთობა, მათ თავისი მისია ამოწურა. ასევე შეიცვალოს ზოგმა პროფესია, ზოგმა შეიცვალოს ფინანსური მიმართულებები და დამოკიდებულება ფინანსებზე. ამოტივტივდეს ასევე ზოგიერთთან ჩვენი ბავშვობის ტრამვები. რაც შეეხება ზოდიაქოს ნიშნების ზოგად დახასიათებას, რა ტენდენციებს წამოტევს ქირონი კუროში, პირველ რიგში შევეხები ვერძის ზოდიაქოს ნიშანს. ვერძებო, თქვენთვის მთავარი თემა აქ იქნება ფული და საკუთარი ღირებულებები. აქ შეიძლება ხშირად გეგონოთ, რომ თქვენი ფასი დამოკიდებულია იმაზე, რამდენს გამოიმუშავებთ, ან რამდენად წარმატებას მიაღწევთ ამ პერიოდში. ქირონი დაგანახებთ აქ, სად აკნინებს საკუთარ შრომას, რატომ გეშინიათ ფინანსური არასტაბილურობის, რატომ ცდილობთ ყველაფრის მარტო გაკეთებას. შეგიშლით ხელს ამ პერიოდში, აქ შეგიშლით ხელს მოუთმენლობა, დაუფიქრებელი ხარჯები, რა განკურნას ამას ყველაფერს, საკუთარი შრომის დაფასება, იმის გაცნობიერება, რომ თქვენი ღირებულება ყველაზე მეტი ამ პერიოდში. რაც შეეხება კურო ზოდიაქოს ნიშანს, თქვენთან კურეებო, ეს თქვენი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ტრანზიტი იქნება. შეიძლება აქ ამოტივტივდეს წარსულის ტკივილები, სხეულთან ან გარემოებებიდან შემოსული სიტუაციები, რაღაცა კომპლექსები. ზოგიერთმა შეიძლება დაუსვათ საკუთარ თავს კითხვა, ვინ ვარ სინამდვილეში, რატომ მეშინია ცვლილებების და რატომ ვარ მიჯაჭვული ადამიანებზე, ნივთებზე ან წარსულ თემებზე. რა შეგიშლით ხელს ამ პერიოდში, ეს იქნება ცვლილებების შიში, კონტროლის სურვილი, ზედმეტი მიჯაჭვულობა როგორც ადამიანებზე, ასევე ფინანსებზე და ასევე ნივთებზე. რა განკურნავს ამ თემას, ეს იქნება საკუთარი თავის მიმღებლობასთან ჰარმონიის აღდგენა, უნებასთან სიახლოვე და შინაგანი უსაფრთხოების შექმნა. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშანს, აქ იწყება თქვენი ქვეცნობიერი გაწმენდის პერიოდი. ძველი ტკივილები, ბავშვობის ტრამვები, შეიძლება ამოტივტივდეს ის შიშები, რაც აქამდე გაწუხებდათ, რაც წლების განმავლობაში მაგალითად დამალული გქონდათ. შეიძლება ზედაპირზე ამოვიდეს ეს ყველაფერი და ზოგს გაუჩნდეს სურვილი, რომ იმ მიჯაჭვულობისგან განთავისუფლდეს, რაც მას ჰქონდა. განკურნავს ამას. ეს იქნება მედიტაცია, ეს იქნება სულიერი პრაქტიკები, ეს იქნება წარსულის პატიება. რაც შეეხება კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშანს, თქვენი მთავარი თემა იქნება აქ, ვინ არის ნამდვილად ჩემი ადამიანი. შეიძლება მეგობრებისგან ან სოციალური წრისგან იყოს რაღაც იგნორი, ხელისშემშლელი სიტუაციები, რა შეგიშლით ხელს ამ პერიოდში, ადამიანების იდეალიზაცია და რა განკურნავს ამას, ეს იქნება ახალი თანამოაზრეების პოვნა, საკუთარი ოცნებების რწმენა და ადამიანების მიღება ისეთებად, როგორიც არიან.
რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშანს, აქ ქირონი შეეხება თქვენს კარიერას, შეიძლება შეგექმნათ განცდა, არ ვარ საკმაოდ კარგი, მაგრამ ეს სწორედ ის მომენტია, როდესაც უნდა იპოვოთ თქვენი ნამდვილი მისია. რა შეგიშლით ხელს ამ პერიოდში? სხვისი აღიარება მუდმივად და ამის სურვილი და ასევე სიამაყე. რა განკურნავს ამ პროცესებს? ეს იქნება საკუთარი გზის არჩევა, იმის გააზრება, რომ წარმატება მხოლოდ სტატუსი არ არის. ეხება ქალწულის ზოდიაქოს ნიშანს, თქვენ ცხოვრებაში იცვლება რწმენა, იცვლება მსოფლმხედველობა, აქ შესაძლებელია ხელშემშლელი იყოს ზედმეტი ანალიზი, განკურნავს ამ სიტუაციას სწავლა, მოგზაურობა, სამყაროს მიმართ ნდობა. რაც შეეხება სასწორის ზოდიაქოს ნიშანს, თქვენ მოგიწევთ შეხვდეთ ყველაზე ღრმა შიშებს, დაკარგვის შიშს, ფინანსურ დამოკიდებულებას, მიტოვების ტკივილს. ხელს შეგიშლით ამ პერიოდში სხვისთვის საკუთარი თავის შეწირვა. ამიტომ თუ გინდათ რომ საკუთარ თავს უმკურნალოთ, ემოციურ დამოკიდებულებას ჩაეხსენით და შინაგანი ძალა აღმოაჩინეთ საკუთარ თავში. რაც შეეხება მორიელი ზოდიაქოს ნიშანს, აქ ურთიერთობები გახდება მთავარი სარკე, შეიძლება ამოტივტივდეს ღალატი შიში, ეჭვიანობა, ნდობის პრობლემა ამ პერიოდში და რა იქნება ხელშემშლელი აქ იქნება კონტროლის სურვილი ადამიანებზე, სიტუაციებზე, წყენის დაგროვება და რით შეგიძლიათ უმკურნალოთ საკუთარ თავს, აქ ძალიან კარგი იქნება გულწრფელობა, ნდობა, ურთიერთობებში ჯანსაღი საზღვრების შექმნა. რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშანს, თქვენთვის მთავარი იქნება თქვენი სხეულის, თქვენი ჯანმრთელობის, ყოველდღიური ცხოვრების რუტინული თემების, საკითხების ამოტივტივება. შეიძლება ხელი შეგიშალოს გადახლამ, საკუთარი თავის იგნორმა და განკურნავს ამას. ეს იქნება რეჟიმი, ეს იქნება ფიზიკური აქტივობა და საკუთარ სხეულთან მეგობრობა. რაც შეეხება თხის რქის ზოდიაქოს ნიშანს, თქვენთან ქირონი შეგახსენებთ, შეგიძლიათ თუ არა მიიღოთ სიყვარული. შეიძლება ზოგთან გამოიკვეთოს ბავშვობის ტრამვა, შეიძლება ხელშემშლელი ემოციების ჩახშობა, ზედმეტი სერიოზულობა, რა განკურნავს ამას ყველაფერს, ეს იქნება შემოქმედება, ეს იქნება სიყვარულის მიღება, საკუთარი შინაგანი ბავშვის აღიარება. რაც შეეხება მერწყულის ზოდიაქოს ნიშანს, თქვენთვის მთავარი თემა იქნება ოჯახი, ფესვები, შინაგანი უსაფრთხოება. აქ შეიძლება დასრულდეს ძველი წყენები ოჯახში, რა იქნება აქ ხელშემშლელი, ეს იქნება ემოციების დისტანცია. განკურნავს ამას ყველაფერს ოჯახური ისტორიის გააზრება, საკუთარი ფესვების მიღება და შინაგანი სიმშვიდის შექმნა. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშანს, შეიძლება გამოიკვეთოს აქ კრიტიკის შიში, საკუთარი აზრის გამოხატვის რაღაც სირთულეები, შალოთ ხელი, სხვისი აზრის დამოკიდებულება. რა განკურნავს ამას ყველაფერს, ეს იქნება სწავლა, ეს იქნება კომუნიკაციები, ეს იქნება საკუთარი თავის შესაძლებლობების გამოვლინება. წარმატებები მინდა ყველას გისურვოთ, ვისაც გსურთ ჩემთან კონსულტაცია შეგიძლიათ მომწეროთ პირადში ან მითითებულ ნომერზე.